შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. შემოვდგი ფეხით წყალობდეთ ღმერთი, სიკეთე, ბარაქა, ხვავი, დოვლათი, გახარება, ღმერთო. ეს არის კრიმპოლის პოდკასტი. ნუ რატო გადავწყვიტეთ პოდკასტის გაკეთება? პირველ რიგში ჩვენი შეფის პონტში, იმიტომ რომ მაგრად ევასება პოდკასტები და მერე კიდე ყველამ გააკეთა და ჩვენ რატო ჩამოვრჩეთ ტენდენციებს. თან კიდე შკოდაში 1000 ფაქტი გვიგდია და ეგდოს ერთი პოდკასტი. გიორგი! შენ არ თქვი დიეტაზე უნდა ვიყო? ვაიმე მერე რა, დიეტაზე უნდა ვიყო? მერე ვარ. ხარ? რანაირად ხარ? 6-ის მერე აღარ შევჭამ, ხო გითხარი? მერე? მერე 4-ის ნახევარია ჯერ, რა იყო? მოვიდე თბილისს 6 საათი და ლუკმა თუ ჩავიკარო, პირში აგერ ნახე. გაჩნდა ჩემ სახლს, გადავიდა ზღვაზე, ზღვით გადაბრძანდა ისანში, იქ ალბათ იკითხა, სად არის თემქაო? მერე უკან გამოუშვეს იმათმაც და მე ამას ყველაფერს ბედნიერად ვუყურებდი აპლიკაციაში. რატო შეუჭამე ბიჭო, ა? და მარტო ქართველი. რატო შეუჭამე? და მარტო ქართველი ვარ. თავი მტკივა უკვე თქვენი ესენი ცრურწმენებით ამტკივდა უკვე თავი რა, ამ წინა სახლში. შენ შვილო, მაგრამ აი აქაც ჯადო გაქვს გაკეთებული, ეს უნდა დავფერთხოთ, დავფერთხოთ. აი ესე. რას ფიქრობ ჯანსაღი ცხოვრების წესი რა? ჯანსაღი ცხოვრება მაგარი რამეა ჯანსაღი ცხოვრება. ზოგჯერ მე-16-ზე მიწევს ხოლმე ასვლა, მერე ისევ ჩავდივარ შახტაში, რავი, 1000 რაღაცა ხდება. იმ დღეს ძაღლი საყელოში იყო და დავსდებდი, სიმონ, მთელი ვაკე დავიჭირე ბოლოს. რა იყო გიორგი? რა ხდება ხალხო? რითმე რა მოივსე ეგ დამპალი მუცელი გიორგი? ვაიმე ამ დროს რატომ ირეკავს ბიცოლა ჩემი? ხო, ჭამს, ისევ წავასწარით მაცივართან. აი სიხსნი. კიდე ჭამს. რას აკეთებ, კაცო? შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV პირველზე. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.